მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტარო ზელანდის გაშლა, საჯარო გაშლა, ვარიანთა სივრცე. თქვენს წინაშია დასდა ვარიანთა სივრცე. და ტარო გაშლება ასე თემაზე: ადამიანი თქვენს გვერდით, მისი გულწრფელობა, მისი ფიქრები. როგორ ხედავთ სამყარო თქვენ ორს? ბედნიერი წყვილი. ნახოთ, როგორ ხედავს ტარო ვარიანთა სივრცე თქვენს თქვენ ორს, როგორ ხედავთ თქვენს ურთიერთობას, როგორ ხედავს. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენი ყოფის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. პირველი ურთიერთობა წარსულში, როგორ ხედავს ტარო სამყარო, როგორ ხედავს და ამას გვაწვდის ამ ინფორმაციას ტაროს ენით. ურთიერთობა წარსულში. მეორე ურთიერთობა ეხლა. მესამე ურთიერთობა მომავალში. მეოთხე მისი გრძნობების ცვლილებები. მეხუთე რას გადაწყვეტს, რას იზამს. მეექვსე როგორ გხედავთ სამყარო თქვენ ორს. და ბოლოს მეშვიდე ბედნიერი წყვილი. როგორ გხედავთ თქვენ, როგორც ბედნიერ წყვილს უკვე მომავალში. ნახოთ, შევუდგეთ. პირველი ურთიერთობა წარსულში. ნახოთ, აბა როგორ ხედავს ურთიერთობას წარსულში, როგორ დაიწყო თქვენი ურთიერთობა და ასე შემდეგ, რა გრძნობები იყო. ურთიერთობა წარსულში. იყო გრძნობები, სიყვარული. ერთმანეთს ხედავდით აი ძალიან კარგად, ძალიან პოზიტიურად, ერთმანეთს აბედნიერებდით. მაგრამ რა ხდება, იცით, აქედან, აი ამ ორი ადამიანიდან, რომელიღაცას უფრო მეტად უყვარდა საკუთარი თავი, რომელიღაცა უფრო ეგოისტია. შეიძლება თქვენ, ან შეიძლება ის. ეს თქვენ თვითონ უფრო მიხვდებით, რომელზედაც არის საუბარი. ეგოიზმი, რომელშიც უფრო მომეტებულად არის. ნახოთ ეხლა, ეს რაც შეეხება წარსულის ურთიერთობას, აი ასე დაიწყო თქვენი ურთიერთობა. მეორე ურთიერთობა ეხლა. ურთიერთობა ეხლა. რაღაცას ფიქრობთ. ჩაღრმავებული ხართ თქვენს ფიქრებში. და ფიქრობთ, რა გზას დაადგეთ, რა როგორ უშველოთ ამ ურთიერთობას, რა უნდა ქნათ. როგორ შეინარჩუნოთ ეს პიროვნება, როგორ შეინარჩუნოთ ეს ურთიერთობა. რომ დიდხანს გასტანოს, დიდხანს გაგრძელდეს. არის დაკავშირებული ემოციებთან. მგონი ხედავთ, ზღვა არის, ხო? ზღვა ემოციები. თქვენ გინდათ, რომ ეს ყველაფერი გაგრძელდეს დიდხანს, დიდხანს. და ამაზე ფიქრობთ, როგორ უშველოთ ამ ურთიერთობას. მაგრამ მოდით აქვე გეტყვით, ახლა მე არ ვიცი წინასწარ აქ როგორ განვითარდება მოვლენები. მაგრამ თუ ადამიანს ჩვენგან უნდა გასვლა, ესე იგი ის ჩვენი ბედი არ არის. აი ეს დაიმახსოვრეთ უბრალოდ და მერე გული აღარ გეტკინოთ. თუ ადამიანი ჩვენგან გადის ძალიან ადვილად, ზურგს შეგვაქცევს და გადის, ესე იგი ის არ არის ჩვენი ბედი, ხო? მას არ უყვარვართ, არ არის სათანადოდ მასში ის გრძნობა, რაც საჭიროა ორი ადამიანის ერთად დიდხანს ყოფნისთვის. ორი ადამიანის ერთად ერთ ოჯახად ყოფნისთვის. არ არის მასში ეს გრძნობა. მესამე ურთიერთობა მომავალში. ურთიერთობა მომავალში. ეხლა როგორ გავალამაზო ეხლა მე ეს სიტუაცია. ცოტა არ იყოს უარყოფითი ენერგიები იჭრებიან თქვენს ურთიერთობაში. შეიძლება იყოს ეს მესამე პიროვნება,
რომელიც არის აი ძალიან ისეთი ცუდი ენერგიების მატარებელი, რომელიც ერევა აი ამ ურთიერთობაში შეიძლება უშუალოდ არა, შეიძლება სიტყვიერად არა, მაგრამ შორიდან მისი თვალი, მისი განწყობა მას თვალჭრის აი ეს თქვენი ერთად კარგად ყოფნა. თქვენი ბედნიერება თვალჭრის. საერთოდ ორი ადამიანის ბედნიერება ეს უნდა იყოს ცოტა იყოს დამალული, დაფარული. თქვენს ბედნიერებას, თქვენ სიყვარულს ჭირდება გაფრთხილება, მოფრთხილება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი უიღბლო ადამიანი დადის ირგვლივ და შეიძლება მათ არ უნდოდოთ, მაგრამ ქვეცნობიერად შეიძლება შეშურდეთ თქვენი გესმით და ამიტომ ცოტა ილაპარაკეთ ამ ბედნიერებაზე. ცოტას გაუმხილეთ ეს თქვენი ბედნიერება, ჩათვალეთ ეს ბედნიერება როგორც ღვთის მადლი. გაუფრთხილდით, შეინახეთ. მოუფრთხილდით და ეცადეთ რომ დიდხანს შეინარჩუნოთ ეს ბედნიერება. რომ დაგვირგვინდეს ოჯახის შექმნით. შემდეგ სადვართ მეოთხე. მისი გრძნობების ცვლილებები. მისი გრძნობების ცვლილებები. ცოტა არ იყოს ბზარი არის ამ პიროვნების გრძნობებში. დიახ, ბზარი არის, თითქოს რაღაც ახალი უნდა, რაღაცა მომენტებში, თითქოს რაღაცა მობეზრდა ეს ურთიერთობა, ამ ურთიერთობის ერთფეროვნება. გესმით? ეხლა მე რასაც გეუბნებით თქვენ, ეს უნდა იყოს თქვენთვის როგორც გამაფრთხილებელი. რომ თქვენ რაღაცა შეიტანოთ, ახალი სხივი, ახალი მუხტი, ახალი რაღაცა ელფერი. გამრავალფეროვნოთ ურთიერთობა, იმიტომ რომ მოსაწყენი არ უნდა იყოს, გესმით? არ უნდა იყოს მოსაწყენი. მაშინ უნდა იყოს დიდი გრძნობები, დიდი სიყვარული უნდა იყოს, რომ არ უნდა სჭირდებოდეს აი ამ გრძნობას რაღაცა კიდე რაღაც მრავალფეროვნება და მრავალსახოვნება და ასე შემდეგ. მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ აი ასეთი დიდი სიყვარული არის დღეს იშვიათობა, რას იზავთ? უნდა ითამაშოთ, უნდა დიპლომატია უნდა გამოიჩინოთ, უნდა იეშმაკოთ, მაგრამ ეს ეშმაკობა კარგად გამიგეთ, არ უნდა იყოს ბოროტი ეშმაკობა, ეს უნდა იყოს კეთილი ეშმაკობა, რომელიც უნდა ემსახურებოდეს თქვენს ერთად ყოფნას, თქვენს ბედნიერად ერთად ყოფნას. ხომ გესმით? ეს არ უნდა იყოს არც ადამიანის ჩაჭერა, ძალით, ჯადოებით, რაღაც ზოგი მაგალითად აკეთებს საფლავის ჯადოებს და ღმერთო დამიფარე, ამის თქმაც კი ძალიან ძნელია. ადამიანების მიმართ აკეთებენ ჯადოებს, აი ასეთ სამარხიდან რაღაცებს იღებენ, არ ვიცი, არც მაინტერესებს. მაგრამ ასე ნუ გაწირავთ ერთმანეთს, შემოკარგებო ადამიანებო, ნუ გაწირავთ, იმიტომ რომ ჯერ ერთი რასაც თქვენ სხვას გაუკეთებთ, ბუმერანგის პრინციპით უკან დაგიბრუნდებათ. შეიძლება თქვენ ან შეიძლება თქვენ შვილებს და შვილთაშვილებს დაუბრუნდეთ. გესმით? ამიტომ ჯადოსთან დაკავშირებით, საერთოდ რომ გაივლებთ იმას გონებაშიც, კი, ისიც ცოდვა ჯადო, რომ აი ჯადოთი შეინარჩუნოთ ადამიანის. არის სრული მტკნარი სისულელე და ამავე დროს დიდი ბოროტება. დიდი ბოროტება. თქვენ ეთამაშებით ენერგიებს. შავ ენერგიებს უპირისპირებთ ნათელ ენერგიებს და ესეთი რაღაცა ძალიან ცუდია სამყაროსთან ესეთი თამაში და ენერგიებთან თამაში. კიდევ გეუბნებით, გეშინოდეთ ბუმერანგის პრინციპით. ვინც მსგავს რაღაცას გაივლებს გონებაში, ბუმერანგის პრინციპით არ დაგიბრუნდეთ. არ შეიძლება ასეთი რაღაცა ჯადო მადო ამოიღეთ გონებიდან. შემდეგ სადვართ ახლა ჩვენ, ეს მერამდენე იყო, ეს არის მეოთხე. კი ბატონო, მეოთხე. მისი გრძნობების ცვლილებები. კი ბატონო, არის გრძნობების ცვლილებები მცირედი, მაგრამ ეს არის გამოწვეული რითი იცით? ერთფეროვნებით, თითქოს რაღაცა მოწყენარი, მოწყენის რაღაცა ელფერი დაძდევს ამ ურთიერთობის. ურთიერთობა შეიძლება თქვენ გადაიღალეთ, ისიც გადაიღალა, ესეც არ არის გამორიცხული. ორივე გადაღლილები ხართ მუშაობით, ერთფეროვანი რუტინული მუშაობით, ერთფეროვანი რუტინული ცხოვრებით. მოკიდეთ ერთმანეთს ხელი, წადით თეატრში, წადით კონცერტზე, ხო შეიძლება გაერთეთ, ინტელექტუალურად გაერთეთ. ან წადით ქალაქ გარეთ, დაისვენეთ, გაისეირნეთ. რამდენი რამეა, ხო? აუცილებლად ერთ ოთახში კი არ უნდა იტრიალოთ და ну, რა ვიცი, ძალიან ისე. თქვენ თვითონ შეხედეთ სიტუაციას, რაც არის საჭირო. წადით რესტორანში, მაგალითად, თვეში ერთხელ არ დაგაქცევთ და უშოთ ის ერთი 100 ლარი,
რომ შემოილოთ თავზე და ერთად მოილხინოთ, რატომაც არა, თქვენი ბედნიერებისთვის, თქვენი სიკეთისთვის, რომ ცოტა ოდნავ მოსვავთ წითელ ღვინოს, შეზარხოშდებით და კარხასიაზე დადგებით. მე ამ ყველაფერს იმიტო გეუნებით, რომ თქვენს ურთიერთობას, აი აქ როგორც გადავხედე, სჭირდება ცოტა მუხტი კიდე, წაშველება. წაშველება. ასე თუ გააგრძელებთ, აი ამ ერთფეროვნებით თუ გააგრძელებთ, პიროვნების გრძნობები და პიროვნების ინტერესი ცოტა არ იყოს ჩაქრობისკენ მიდის. შეიძლება ახლა თქვენ თქვათ, რომ თუ ჩაქრობისკენ მიდის და თუ ჩემგან გასვლას აპირებს, მაშინ გავიდეს და ეს არის. Ну, პრინციპში მართალიც ბრანდებით, კი, გავიდეს და ეს არის თუ არ უნდა ხართ, მაგრამ თქვენ რო გინდათ? თქვენ ხო გინდათ? თქვენ გინდათ მასთან ერთად ყოფნა. სადეთ? სადეთ აი ეს ნიუანსები, სადეთ? წამახალისებელი, ასე ვთქვათ. მეხუთე, რას გადაწყვეტს, რას იზამს? რას გადაწყვეტს, რას იზამს? ნახეთ. აი აქ ჩანს კიდევ და კიდევ რაღაც ცოტა ისეთი უარყოფითი ენერგიები, რომელიც ცდილობს, რომ რამენაირად გააფუჭოს ეს ურთიერთობა. ჩვენ ვისაუბრეთ უკვე, რა შეიძლება მოხდეს. ეს ამ ურთიერთობას თუ გააფუჭებს, ეს არის ერთფეროვნება. ერთფეროვნების გეშინოდეთ, შემოკარგებო მამაკაცებო და ქალბატონებო. ერთფეროვნების შემთხვევაში არის სწორედ, რომ მამაკაცი სხვა ქალთან მიდის და ქალბატონი კიდე სხვა კაცთან მიდის. ერთფეროვნების გეშინოდეთ. და ბოლოს მეშვიდე ნახოთ. მეშვიდე, ეს არის ბედნიერი წყვილი. ბედნიერი წყვილი. აქ მინდა გაჩვენოთ სულის უნიკალურობა. თქვენ ინტუიციურად, რასაც კარნახობთ თქვენი სული, აი ამ ურთიერთობაში, ხომ გინდათ რომ ბედნიერი იყოთ? ხომ გინდათ? მაშინ მიიღებით ინტუიციას. მიიღებით ინტუიციას, გაითვალისწინეთ აი ის რჩევები, რაც გირჩიათ ვარიანტთა სივრცემ. და აი ნახეთ, როგორ მიყევით დინებას, ცხოვრებისეულ დინებას. თქვენ აქ ზურგშექცევით დგახართ, აი იმ მოსალოდნელი ელვა არის, ხო? ხედავთ, აი ღრუბლებში არის ელვა. ეს არის ტკივილი, ეს არის რაღაცა გულის ბზა, გულზე ბზარი, ეს არის სტრესი. მაგრამ თქვენი ყურებით პირდაპირ ზურგშექცევით ხართ. ესე იგი, თქვენ შეგიძლიათ რომ უშველოთ ამ ურთიერთობას. თქვენს ხელთ არის ეს რაღაც სიბრძნე თუ დიპლომატია თუ რაც არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თქვენკენ არის ეს ბედნიერება. მეექვსე, როგორ ხედავთ სამყარო თქვენს? როგორ ხედავთ სამყარო თქვენ ორს? ნახეთ. აი აქ ჩანს საყრდენი. ასე ქვია ამ არკანს, საყრდენი. ამის განმარტება ასეთია, თუ თქვენ დღეს გრძნობთ თავს, რაღაცნაირად შინაგანი შფოთვა გაქვთ და რაღაც გეფიქრებათ, რომ თითქოს ეს ურთიერთობა რაღაც ისე ვერ არის, როგორც გინდათ და რაღაც თითქოს წყალქვეშა დინებებია, რაღაცნაირად გააქტიურებული, მიაგენით აი იმ მიზეზებს, საკუთარ თავში მონახეთ ის მიზეზები და იცით, გაანეიტრალეთ აი ეს შფოთვები, გაანეიტრალეთ ეს შიშები, გაანეიტრალეთ ეს ეჭვები. იმიტომ რომ ადამიანი რასაც ფიქრობს, ხო, რა ფიქრებიც აწუხებს, იმას იზიდავს. ხომ გესმით? რისიც ეშინია, იმას იზიდავს. და ამიტომ თქვენ უნდა განთავისუფლდეთ აი ამ რაღაცნაირი აი გულს რო გეღრნით, აი იმ ფიქრებისგან უნდა განთავისუფლდეთ. ყველაფერი კარგად იქნება. თქვენი საყრდენი არის ეს, საკუთარი თავის რწმენა. მონახეთ და დაეყრდენით აი ამ საკუთარ რწმენას. თქვენ ენერგიას გაკარგვინებთ აი ის ფიქრები, რა ფიქრებიც ტრიალებს თქვენს თავში, ძირითადად შიში ამ პიროვნების დაკარგვის. აი ეს ფიქრები და ერთი პრინციპი დაიმახსოვრეთ. უკვე ეს არის მე რამდენი საიდუმლო, ასე ვთქვათ, სამყაროსი. საითაც მიდის ჩვენი ფიქრები, იმ ენერგიებს ვააქტიურებთ. ხო გესმით? თქვენ გაქვთ შიში, რომ ეს პიროვნება არ წავიდეს, ხო? და თქვენ ააქტიურებთ აი ამ მოვლენას.
აი ამ სიტუაციას ააქტიურებთ და შეიძლება ის მართლაც წავიდეს, იმიტომ რომ თქვენ ხომ ასე ფიქრობთ. თქვენ ყვებავთ აი ამ ენერგიას, რომელიც მოკიდებს ხელს თქვენს პიროვნებას და წაიყვანს. ამიტომ შეცვალეთ ეს თქვენი ფიქრები, ეს თქვენი ენერგია, რომელსაც ფიქრებთან ერთად გზავნით და აქტიურებთ იმ როგორ გითხრათ, ენერგოინფორმაციულ ველს, შეცვალეთ საწინააღმდეგო აზრებით, რომ თქვენ ჩაპ ეს პიროვნება იქნება ჩემთან, ჩემს გვერდით, ჩემი ერთგული იქნება, ჩემს გვერდით იქნება. უარყოფითი ფიქრები მოიჟორეთ და ჩაანაცვლეთ პოზიტიური ფიქრები. თქვათ, შეამჩნიეთ რაღაცა ბზარი პიროვნებას. ბზარი შეამჩნიეთ და თქვენს გაგიჩნდათ ეჭები, ხო? ეს ეჭები ჩაანაცვლეთ ძალიან ცივი პოზიტიური აზრებით. ჩემი პარტნიორი არის ერთგული. ჩემს პარტნიორს მოსწონს ჩემთან ძალიან. ჩემი პარტნიორი ჩემთან ძალიან ერთგულია ჩემს მიმართ. აი ჩამოწერეთ რა, ჩამოწერეთ ეს ყველაფერი, ოღონდაც დაიმახსოვროთ, რომ ამ ფორმულირებაში არ უნდა იყოს ნახსენები სიტყვა არ და არა. აი ეს აი ამისი თქმა მინდოდა. ვეცადე რამენაირად ამეხსნა თქვენთვის, როგორ იმუშაოთ საკუთარ თავთან და როგორ იმუშაოთ ურთიერთობის შენარჩუნებაზე. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ და ლაიქეთ ვიდეო ქვემოთ, დააწკაპეთ მოწონებაზე. ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. ეს მოწონება აუცილებელია ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამცემისთვის და გამღებისთვის. ეს მოწონება აუცილებელია ჩემთვისაც, რა თქმა უნდა, როგორც სამოტივაციოდ, რომ ყოველდღიურად თქვენთან ვიყო და წარვდგე აი ესე საჯარო გაშლებით და ტარო საჯარო გაშლებით და აგრეთვე ეს მოწონება აუცილებელია ტარო სარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. ვიმეორებ 599577 343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, დამირეკეთ მომწერეთ იქვე იმ აპლიკაციაშივე, მოხდება ვიდეო ზარით ჩვენი შეხვედრა ონლაინში. თქვენ დასვათ შეკითხვებს, უშუალო თქვენ იქნებით შემკითხველი. დაასახელებთ თემას, რა თემაზედაც უნდა გაიშალოს ტარო. დავსვათ შეკითხვებს თქვენს, მეც და აი ესე მივაგნებთ ჯეშმარიტ ინფორმაციას. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. როდის, როგორ, ანაირად მოიქცეთ, რა ირიდოთ თავიდან, როგორ შეიკავოთ თავი და ასე შემდეგ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ღვთისმფარველობა და ყველაფერი ისე ქონოდეთ მომავალში, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. ჩემოკარგებო, ჩემოძვირფასებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. მომავალ შეხვედრამდე.